საკადრო ცვლილებების ახალი ტალღა მერიაში დავით ნარმანიას ამჯერად ადმინისტრაციის უფროსისა და მისი მოადგილის განცხადებების დაკმაყოფილება მოუხდა. რევას ჩახავა შესაძლოა ამ პოსტზე პაატა ჯაჭულიანმა შეცვალოს, რაც შეეხება ვიცე-მერს ალექსანდრე მარგიშვილი ჯერ ფორმალურად კვლავ იკავებს თანამდებობას, თუმცა გავრცელებული ინფორმაციით მის შემცვლელად დიმიტრი ქუმსიაშვილს ამზადებენ. ოპოზიციაში ვარაუდობენ, რომ ამ საკადრო გადაადგილებებით მერიაზე კონტროლს ყოფილი პრემიერ-მინისტრი აძლიერებს. დედაქალაქის მერია ადმინისტრაციის ხელმძღვანელობის გარეშე მეორე დღეა მუშაობს. ოფიციალური ვერსიით რევაზ ჩახავამ და მარიამ შელეგიამ პოსტის დატოვება ერთდროულად და საკუთარი სურვილით გადაწყვიტეს. თანამდებობა დავტოვეთ პირადი განცხადების საფუძველზე, რადგანაც გადასვლას ვაპირებს სხვა თანამდებობაზე, ასევე საჯარო სამსახურში. მერიაში საკადრო ცვლილებების კავშირს ბოლო დროს კორუფციის ბრალდებებით დაკავებულებთან ვერ ხედავენ. არა, ეს ამ პროცესებს არ უკავშირდება. როგორც ვიცით, ისინი გადადიან სხვა სამსახურში, თბილისის მერმა მათი განცხადება დააკმაყოფილეს. კურიერის ინფორმაციით მერიის ადმინისტრაციის უფროსის პოსტს პაატა ჯაჭულიანი დაიკავებს. სატრანსპორტო სამსახურის მოქმედი უფროსი. ერთ-ერთი ვერსიით კი არ არის გამორიცხული პოსტი ნარმანიამ ლაშა აბაშიძეს ჩააბაროს, რომელმაც პრეზიდენტის ადმინისტრაცია რამდენიმე თვის წინ დატოვა. შესაძლოა, მაგრამ ვერ დავადასტურებ. კონკრეტიკა არ არის ფაქტებად. მერიაში საკადრო ცვლილებებთან დაკავშირებით განმარტებების გაკეთება უკვე მეორე კვირაა უწევთ. ვიცე-მერის პოსტს ალექსანდრე მარგიშვილი ამ დრომდე ფორმალურად იკავებს, თუმცა უკვე დადასტურდა, რომ მას სავარაუდოდ მომავალი კვირიდან დიმიტრი ქუმსიშვილი შეცვლის. აღმასრულებელ ხელისუფლებაში მოხვედრამდე ეკონომიკის მინისტრის მოადგილეს ბანკ ქართულში მუშაობის 12 წლიანი სტაჟი ჰქონდა. შესაძლოა განხილვები მიმდინარეობს ნამდვილად. ძალიან წდება, რომ ჩემი პირველი მოადგილე აპირებს მერიაში გადასვლას, მაგრამ მერიას ნამდვილად წაადგება ძალიან. საკადრო ცვლილებები მერიაში ნაციონალური მოძრაობის მტკიცებით დედაქალაქის მმართველობაში არსებულ კრიზისს ადასტურებს. ოპოზიცია აცხადებს, რომ თბილისის ახალმა მთავრობამ მოსახლეობას თავი 8 თვის განმავლობაში მხოლოდ კორუფციული გარიგებებითა და ნეპოტიზმით დაამახსოვრა. ნარმანიასგან ოპონენტები მთავრობის დათხოვნას და ახალი შემადგენლობის დამტკიცებას მოითხოვენ. ბატონ ნარმანიას უკვე კითხვებზე პასუხის გაცემაც კი უჭირს და ჟურნალისტებს სათადარიგო კარებიდან ეპარება. ბატონი მარგიშვილი ასევე გააპარა თანამდებობიდან. ეს შეურაცხყოფელი შემადგენლობა და უუნარო შემადგენლობა დაუყოვნებლივ უნდა გადადგეს. ერთადერთი რაც წარმატებით ქნეს მათ, ეს არის საკუთარი ნათესავების და მეგობრების დასაქმება, ასე რომ მხოლოდ და მხოლოდ მარგიშვილის ჩანაცვლება ივანიშვილის კადრი ქუმსიშვილით ნამდვილად ვერაფერს შეცვლის და სასიკეთოს ვერაფერს მოუტანს დედაქალაქის მთავრობას. საკადრო ცვლილებების გამო დედაქალაქის მთავრობასთან კითხვების საკრებულოს მმართველგუნდსაც აქვს. თუმცა უმრავლესობის წევრები დარწმუნებულები არიან, რომ ბოლო პერიოდის დაკავებები არა მერიის სტრუქტურაში არსებულ კორუფციას, არამედ კვლავ ნაციონალურ მოძრაობას უკავშირდება. ბოდოკესა და ბატონი ქვირიასთან მიმართებაში ეს არის არც მეტი არც ნაკლები ის მეტასტაზები, რომელიც თავის დროზე ნაციონალურ მოძრაობამ დატოვა მერიაში და ამ ორ ადამიანის ცდელობა, რომ რეამინაცია გაეკეთებინა რაღაცა სქემებისთვის, თავიდანვე აღიკვეთა. მოვიწვიოთ ქალაქის მთავრობა და ძალიან ბევრი შეკითხვები, რაც ჩვენ უმრავლესობას გააჩნია, დაუსვათ მათ. ამ ეტაპზე არ მიმაჩნია, რომ მთავრობა უნდა გადადგეს. მერიაში განხორციელებულ საკადრო ცვლილებებს ყოფილ პრემიერს უკავშირებენ გაერთიანებული დემოკრატიული მოძრაობის წევრები. ოპოზიცია ფიქრობს, რომ ივანიშვილს ქუმსიშვილის მერიაში გადაყვანით დედაქალაქის მთავრობაზე კონტროლის გაძლიერებას სურს. იძახის თავად ბატონი ბიძინა ივანიშვილი, ოღონდ ის იძახის, რომ ნაკლები დოზით მონაწილეობს, მაგრამ დოზები რა ხდება, ჩვენ ყველა საკადრო ცვლილებებში ვხედავთ. ესე კარგად მუშაობს გაიგრძელებია ეკონომიკის სამინისტროში, თუ მისი მუშაობა არ მოსწონთ, მაშინ არ შეჭია დედაქალაქის მერია დავით ნარმანიას თავისთავად გაჭირვებია ისედაც. თავად დავით ნარმანია პრესასთან დღეს არ გამოჩენილა. ჟურნალისტების შეკითხვებს მან არც გუშინ მთავრობის ხდომის დასრულების შემდეგ უპასუხა.